პირველი ოქტომბრის არჩევნების შემდეგ დღევანდელმა ხელისუფლებამ ჩემთვის სრულიად გაუგებარი და საზოგადოების გაუგებარი მიზეზების გამო დაიწყო ბრძოლა ახალციხის რაბათის კომპლექსის წინააღმდეგ. ჯერ იყო და ამ ობიექტზე აქ ყველა ობიექტი დაიხურა, 165 ადამიანმა დაკარგა სამუშაო ადგილი. შემდეგ იქ დარჩენილ მომუშავე პერსონალს ორჯერ, სამჯერ და ზოგს ოთხჯერ შეუმცირეს ხელფასი. დაკითხეს ყველა მშენებელი, გამგებელი ყოფილი და მათ წინააღმდეგ დაწყეს სისხლის სამართლის საქმეები და ბოლოს ეს არ იკმარეს და ბოლოს გადაწყვიტეს, გამოვიდნენ ინიციატივით, გამოვიდა რომ შეეცვალოს იერსახი რაბათის კომპლექს, შეიცვალოს მასალები, უფრო მეტიც გამოვიდეს ძველი ისტორიული ჯვრისშემცველი ელემენტების გატანა ამ კომპლექსიდან და უფრო მეტიც გამოითქვა საყვედური, რომ ძველი იერსახე დაეკარგა ამ ისტორიულ ძეგლს. მე მინდა გაჩვენოთ რა იყო ადრე ეს კომპლექსი და გაჩვენოთ რა არის დღეს ეს კომპლექსი. მე მინდა გითხრათ, რომ ამ ბოლო თვეების განმავლობაში ეს კომპლექსი იქცა თითოეული ახალციხის და თითოეული სამცხის მოქალაქის სიამაყით. უფრო მეტიც, ეს იყო ყველაზე ნათელი წერტილი ამ რეგიონში და სწორედ ამ ისტორიულ ძეგლზე დაყრდნობით დაიწყო რეგიონმა განვითარება, დაიწყო მშენებლობა, რამოდენიმე სასტუმრო მოასწრო გახსნა, რამოდენიმე სასტუმრო იყო მშენებლობის პროცესში, გაიზარდა ადამიანების მიმოსვლა, სტუმრების ჩასვლა ამ რეგიონში. მე მინდა მოუწოდო, თუ გნებავთ, ვთხოვო დღევანდელ ხელისუფლებას და არა იმიტომ, რომ ვთხოვო, რომ შეწყვიტოს ბრძოლა რაბათის კომპლექსის წინააღმდეგ. მე მესმის, რომ ეს კომპლექსი ჩემ სახელზე არის, ან არის ასოცირებული, მაგრამ ეს არ არის მთავარი მიზეზი, რატომაც მე თქვენთან ეხლა მოვედი და მოგიწოდებთ. ეს არის ახალციხის და მთლიანად სამცხის მომავალი განვითარების საფუძველი. დაუშვებელია ამ კომპლექსის მოშლა და თუ ხელისუფლებას რამის გაკეთება სურს. ჩვენ კიდევ ძალიან ბევრი დაგვრჩა ამ კომპლექსში მის მიმდებარე ტერიტორიაზე დაუმთავრებელი, იმიტომ რომ ჩვენ გეგმა ქონდა, რომ გაგვეგრძელებინა ამ კომპლექსის განვითარება და ჯერ კიდევ ძალიან ბევრია გასაკეთებელი. მე ვიქნები ბედნიერი და მოხარული, თუ ეს ხელისუფლება უფრო უკეთესად გააკეთებს, ვიდრე ჩვენ გავაკეთეთ, რაც საბოლოო ჯამში ჩვენი ქვეყნის მომავალს გამოადგება. თუ ხელისუფლებამ გადაწყვიტა ნაცვლად განახლებისა, ნაცვლად განვითარებისა, ნაცვლად გაფართოებისა ჩვენს მიერ გაშენებული დაანგრიოს, გააფუჭოს, შეცვალოს, მე ჩემს პირად მეგობრებთან ერთად, ახალციხელ მეგობრებთან ერთად და სხვა საქართველოს სხვა მოქალაქეებთან ერთად გავაკეთებ მოძრაობას რაბათის ციხის გადასარჩენად და ყველაფერს გავაკეთებ იმისათვის, რომ ეს დიდი მონაპოვარი საქართველოს შეინარჩუნოს. დიდი მადლობა.